Საღამოშვიდობის ეს საჯარო პოლიტიკაა, რომელსაც ყოველ ორშაბათს და ოთხშაბათს მე, ჟურნალისტი ეკა მიშველაძე წარმოგიდგენთ. სიძულვილის ენა, აგრესიის ფრქვევა, ევროკავშირის დროშის ჩამოხევა და დაწვა, რამაც უკვე კამპანიური ხასიათი მიიღო, იმიტომ რომ არავის ამაზე პასუხი არ მოეთხოვა. ანტივაქსერული კამპანია, მაშინ როდესაც პანდემია გვიტევს, რომელშიც უკვე სასულიერო პირები ერთვებიან, დღითი დღე უფრო მეტი ინფიცირებული და გარდაცვლილი მოუმზადებელი ჯანდაცვა, გადატვირთული კლინიკები, გაუგებრად დაწესებული და შემდეგ ასევე გაუგებრად მოხსნილი რეგულაციები. აღარ არის COVID-19-ის მკურნალობისთვის საჭირო მედიკამენტები და ამ ყველაფრის გვირგვინი ირაკლი ღარიბაშვილი, რომელმაც უტიფრად საპროტესტო აქციებს დააბრალა ეპითაფეთქება. პრემიერი, რომელიც მუდმივად საკუთარ არაფრის მათმისობას, არაფრის კეთებას სხვებს აბრალებს. აი ეს პრემიერი ჯერ მოქალაქეებს მოძალადეები რომ მიუქცია, 53 ჟურნალისტი სიკვდილამდე აცემინა, განსხვავებულებს ქუჩაში გამოსვლას რომ უბრძოლავს და ახლა ისიც იკადრა, რომ აქციების შედეგია ინფიცირებულთა რაოდენობის ზრდა. ჩვენ ყურადღებით ვაგვირდებით ბოლო დღეების განმავლობაში მიმდინარე დინამიკას, მოგესალმებით, რომ პრაქტიკულად გაორმაგება მოხდა ბოლო ორ კვირაში ინფიცირებულთა რაოდენობას გულისხმობ. აქვე მინდა აღნიშნო, სავსებით სამართლიანად მე ვიტყოდი, რომ უპასუხისმგებლო რამდენიმე დღიანი აქციების შედეგიც არის პირდაპირ ის, რაც მოხდა და ამის ამ აქციების შემდეგ მოხდა პრაქტიკულად გაორმაგება ინფიცირებულთა რაოდენობის. საპროტესტო აქციების შედეგიაო, თორემ მის მიერ აშვებული მოძალადეების სადამსჯელო ოპერაციებზე სულ ყვავილებით ცვიოდა. ამ დრომდე სისხლიანი პლაკატებით მოფენილი თბილისის ქუჩები და ქვეყნის ისევ სიძულვილში ჩათრევის მცდელობა. ქუჩაში ღია თავდასხმები ოპოზიციასა და ჟურნალისტებზე, მუდმივი საფრთხის ქვეშ ცხოვრება. მინისტრები, რომლებიც ჟურნალისტებს დღისით, მზისით ძარცვავენ, სამუშაო ინვენტარს, მიკროფონებს ართმევენ, მერე ქურდული წესისამებრ ეგრეთ წოდებულ ბაზრადზე და ამ ყველაფერზე თვალს ხუჭავს, რა თქმა უნდა, ხელისუფლება, ქართული ოცნება. თუმცა იგივე ხელისუფლება იცლის სისხლიანი პლაკატების გასაკრავად, ჟურნალისტების მოსაკლავად, ჩვენთვის ეპითაფეთქების დასაბრალებლად და აგრესიისა და სიძულვილის დასათესად. მათ ეპატიებათ ყველაფერი, თქვენ და ჩვენ არაფერი. ეპატიებათ ხალხის ბოდიში და ფეხებზე დაკიდება, საკუთარი მოვალეობის არ შესრულება. მაშინ, როდესაც ამავე ხალხს უფასო ფულს და გასაოცარ დემოკრატიას, სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებასა და მშვიდობას პირდებოდნენ. და მივიღეთ სრულიად საპირისპირო, მივიღეთ უკიდურესი დაძაბულობა, მივიღეთ მუდმივი დაპირისპირება, ზალადობის სახალისება, კორუფციაში ჩაფლული ხელისუფლება, ასტრონომიულად გამდიდრებული ოცნების წევრები, გაღატაკებული და დაბეჭავებული ხალხი, რომელსაც არც სამუშაო, არც ნორმალური შემწეობა, არც დროულად ვაქცინა, არც სიმშვიდე და არც უსაფრთხოება აღივსეს. მეტიც, რუს ოკუპანტებს წითელი ხალიჩები და ფიანდაზები გაუფინეს. ამისთვის იცლის გავრილოვების, პოზნერების და ახლა უკვე თურმე ლევ ლეშენკოების ჩამომყვანი ხელისუფლება იმ რუსი მომღერლის, რომელიც აფხაზეთის დამოუკიდებლობას აფხაზეთში ზეიმობდა და უმღეროდა. ახლა კი აქ შავი ზღვის სანაპიროზე ისვენებდა. მაშინ, როდესაც რუსეთი ყოველდღე მიწებს გვართმევს, მოქალაქეებს გვტაცებს და გვიკლავს. ამაზე ხელისუფლებას პასუხი არ აქვს. არ აქვს პასუხი არაფერზე, რაც ხალხს აინტერესებს, რაც მოქალაქეებს ესაჭიროება და რაც მათი პირდაპირი მოვალეობაა. თუმცა იციან, როგორ დაგწამონ ცივი, როგორ გააშავონ მიცვალებულის სახელი, როგორ უტიფრად მოიტყუო. გავა 6 თვე სამწუხაროდ და შეიძლება არც ერთმა მათგანმა, როგორც დღეს გაყალბებულ არჩევნებს არ აღარ ახსენონ სანდრო ლაშქაროვა, იმიტომ რომ მათთვის, რაც უნდა ჩემთვის რთული საქმელი იყო, ეს მხოლოდ ხერხია, იარაღია, მათი ამორალური კამპანიის ნაწილია, მათი მიზნის მიღწევის საშუალებაა, მათი სახეა ეს კამპანია. თქვენ უკადრებელი იკადრეთ და კადრულობთ, ბატონებო. და ტყუილა გაქვთ იმედი, რომ ვინმეს რამე დაავიწყდება, ან დაავიწყდა, რომ ლექსო ლაშქარავა, სანდრო არა, ლექსო ქვია და სახელი მაინც დაიმახსოვრეთ, ის ხო არ იკმარეთ, რომ დახიეთ მისი ფოტოები, აი ესე ხევდით, რამდენჯერაც დაინახეთ ჟურნალისტებს ხელში რომ ეჭირათ. რომ ლექსო ლაშქარავა სიკვდილი და 53 ჟურნალისტის ცემა შეგრჩებათ. ტყუილად გაქვთ იმედი, რომ ამაზე პოლიტიკური პასუხისგება არ მოგიწევთ, მაშინ, როდესაც ამ დრომდე დაუჯელები
არიან ძალადობის ორგანიზატორი. დღეს მართალია, ერთი მოძალადე პატიმრობაში დატოვეს, მაგრამ მანამდე ვიდრე ძალადობის ორგანიზატორები არ დაისჯებიან და მანამდე ვიდრე თქვენ ხელისუფლება არ აიღებთ პასუხისმგებლობას სისხლიანი ძალადობის წახალისებაზე, სამართლიანობა ვერ დადგება. ვერც ამ კავშირებს გაექცევით ხელისუფლება, რადგან თქვენი კავშირი მოძალადეებთან და აგრესორებთან ნათელზე ნათელი და ცხადზე ცხადია. სისხლიანი ბანერები ისევ თბილისის ქუჩებშია გამოფენილი, კახაკალაძის მომღიმარი სახის გვერდით და კაცი, ვინც თავის თავზე აიღო ამ პლაკატების გაკრა, თქვენი თანამშრომლის მეუღლეა, ბატონო კახი. ისეთი შთაბეჭდილება მრჩება, რომ ქართული ოცნების წევრები სიძულვილის, აგრესიის და ძალადობის წახალისების ერთგვარ გამოწვევაში ჩაერთნენ ამ წინა საარჩევნოდ. ვინ უფრო გამოიჩენს თავს? ამ კონკურსის შედეგები არჩევნებამდე გაირკვევა, ჯერჯერობით კი ღარიბაშვილი, წულუკიანი, კალაძე, კობახიძე ლიდერობენ. ასე გააგზელეთ და ტრიუმფით დაასრულებთ. სიძულვილის ტრიუმფით, რომელიც აუცილებლად ბუმერანგივით უკან დაგიბრუნდებათ. რა რეალობა გვაქვს ქვეყანაში და რა არის გამოსავალი? აი ამ თემებზე ვისაუბრებ დღეს საჯარო პოლიტიკის სტუმრებთან და წარმოგიდგენთ ჩემს პირველ სტუმარს, შალვა ნათელაშვილი, ლეიბორისტული პარტიის ლიდერი. ბატონ შალვა, მოგესალმებით და მადლობა იმისთვის, რომ ხართ დღეს ჩემი სტუმარი. საღამომშვიდობის ეკა, მე ძალიან ვწუხარო თქვენ ამ ნიჭს გვიმალავდით ტრიბუნაზე მიტინგზე, სუფთა ჟანადარკის მსგავსი ლიდერი წამოემართება თქვენი სახით. ნუ შემაქებთ, სწორედ დავიჯერებ და ეს კარგია, რომ ჟურნალისტები ასე აქტიურად ჩაერთენ ფრონტის ხაზზე. რა თქმა უნდა, ცუდია ის, რაც მოხდა, მაგრამ გამოღვიძების პროცესის დასაწყებად ძალიან დიდი ეფექტი ექნება თქვენს გამოჩენას ქუჩებში, მოედნებზე, მიტინგებზე. ეს ახალი ძალების წამოსვლა შეუწყობს ხელს. დღეს ჩვენ ვართ ძალიან კრიტიკულ სტადიაში. ფაქტურად უღელტეხილზე ავდივართ და იქიდან ან უკან დავგორდებით, ან დავდგებით იქ სტაბილურად. მართალი გზანდებით, დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაში. მართლა მე თქვენით ახლოვანებული ვარ პირადად თქვენითაც. დიდი მადლობა ამისთვის, მაგრამ მე მგონია, რომ სხვანაირად უბრალოდ შეუძლებელია, იმიტომ რომ ჩვენ გარდა იმისა, რომ ვართ ჟურნალისტები და ვაკეთებთ ჩვენ საქმეს, ჩვენ პირველ რიგში ვართ ამ ქვეყნის მოქალაქეები და ჩვენ გვინდა, რომ ეს ქვეყანა იყოს უკეთესი. და იმისთვის, რომ ეს ქვეყანა იყოს უკეთესი, უნდა აუცილებლად მივანიშნოთ აი მანკიერებებზე რაც ხდება და ძალიან ბევრია ეს ყველაფერი ქვეყანაში და აუცილებლად უნდა მოვთხოვოთ რომ პასუხი აგონ ამ ყველაფერზე ხელისუფლებამ რომელმაც 53 ჟურნალისტი ამ ქვეყნის მოქალაქეც ემა დაშავებულები არიან ნაცემები არიან ერთი ცემის შედეგად გარდაიცვალა თუმცა მაინც ისრები გადმოყავთ ჩვენსკენ და ეხლა თქვენ ჩემთან ერთად ისმენდით დღეს კიდევ რა იკადრა მამუკა მდინარაძე. გარდა იმისა, რომ მთელი ამ წლების განმავლობაში ოპოზიციას ესხმოდა თავს ხელისუფლება, ხო? ეხლა განსაკუთრებული სამიზნე გახდნენ ჟურნალისტები. რატომ როგორ გგონიათ, აი თქვენი აზრი არ მომისმენია ამ თემასთან დაკავშირებით, მე მგონი და მაინტერესებს. რატომ მიადგნენ ეხლა მედიას? გასაგებია, ყველა ინსტიტუცია ჩამოშალეს, დაიმორჩილეს, დარჩა მედია. არის თუ არა ეს ასე? მე თანხმებით თუ არა? უპირველესად შევახსენებ საზოგადოებას რომ ივანიშვილის პოლიტიკაში შემოსვლის პირველი დღიდანვე 2011 წლის შემოდგომა მხედველობაში თავარი თავდასხმის ობიექტი იყო თქვენი მონამორჩილი შალვა ნათელაშვილი ლეიბორისტული პარტია. დღეს ეს თავდასხმები გადანაწილდა უკვე ყველაზე და ყველაფერზე. და თქვენ წარმოიდგინეთ, როცა მარტო ჩვენ ვიყავით აი ამ ბოროტი პიროვნების და მისი ბოროტის სისტემის მიზანში, რას გადავიტანდით მეც ჩემი თანამებრძოლების და ჩემი ოჯახიც. მთელი ამ ტროლბოტების ენერგია, მთელი ეს რეპრესიული მანქანა, ჭორების ინსტიტუტი, რომ საკუთარი თავის შეგზიზღდებოდა, ეს ყველაფერი იყო მიმართული ჩვენსკენ. ეხლა აქ რა მოხდა? ხო, აი რა მოხდა ეხლა? არ ეყოთ ოპოზიცია, არ არის ეს საკმარისი. აი ეხლა ჟურნალისტები, რომლებიც ვეღარ გრძნობთ დაცვა. ჩვენ ვიყავით ეკა აღმავლობის სტადიაში. ქვეყანა იყო აღმავლობის სტადიაში, როდესაც შეუერთებელმა და გაუერთიანებელმა ოპოზიციამ მოახერხა საერთო ენის გამონახვა, დაჯდა მაგიდასთან და გადაწყვიტა, რომ ეს ხელისუფლება აღარ უნდა იყოს. ამისათვის ჩვენ პარლამენტში არ უნდა შევიდეთ, არ უნდა გავამრავალპარტიულოთ, არ უნდა მივცეთ დემოკრატიის საფარველი და ვაიძულოთ დანიშნოს ახალი არჩევნები და ამით შეეცვალოს ხელისუფლება. იქ არავინ არ ვაცხადებდით იმას, რომ მე ვიქნები პირველი, შენ იყავი მეორე, სია გავაკეთოთ, ეს იქნება პრემიერი, ეს იქნება პრეზიდენტი. აქ იყო ქვეყანა, როგორც საფიცარი, როგორც წინ წამოწეული ყველაზე დიდი
მიზანი მისი გადარჩევა. შეიცვალა რამე ბატონ შაბლა, ვიცი რომ თქვენ წინააღმდეგი იყავით პარლამენტში შესვლის, მაგრამ ეხლა ხომ მნიშვნელოვანი ეტაპი იწყება. შესვლის შედეგია ის, რაც ხდება ქვეყნის თავზე და თქვენს თავზე. პარლამენტში შესვლა ოპოზიციის იყო სასუნთქი არხის გადაკეტილი სასუნთქი არხის გახსნა ივანიშვილისა და მისი რეჟიმისათვის და ის დაუყოვნებლივ ჩოგბჯენიდან გადმოვიდა შეტევაზე. შეტევაზე გადმოვიდა ვის მიმართ პირველ რიგში ლეიბორისტული პარტიის საქმიანობა აკრძალა. წაგვართვა ყველაფერი ის სათმოც, რაც ახლა პარტიას სჭირდება საარჩევნო კომისიის წევრები, წარმომადგენლები, სარეკლამო უფლება, ის მცირე დაფინანსება თუ რაც არის, აკრძალა ლეიბორისტული პარტიის საქმიანობა, რომელიც ინფორმაცია ამ დაფინანსებასთან დაკავშირებით. აღუდგინეს გირჩს და ელისაშვილს, იმიტომ რომ ჩვენ არა, ჩვენ 1 აგვისტოდან აღდგებაოთ. იმათ აღუდგინეს, ჩვენ წაგვართვეს. ისინი როგორც მორჩილი და ასე ვთქვათ, კარგი გოგობიჭები, რომლებიც უჯერებენ კაცს და სამართლებრივ მასწავლებელს აი ამ რეჟიმის და მის ლიდერის სახით და ჩვენ როგორც დავუმორჩილებლები და დაუჯერებლები და ჩვენ ვამოყოფთ, ამიტომ ასეთები ვართ. და შემდგომ რა თქმა უნდა დადგა უკვე მასმედიის დრო, რომელიც ვერ დაგემორჩილოთ. ეხლა როგორი ამბავია, ყოველ შაბათს და კვირას ელოდებიან განსაკუთრებით შემაჯამებელ გადაცემებს თქვენგან თქვათ მთავარი არქივისგან, ფორმულასგან, იმის თაობაზე თუ რამდენ სიპარავენ, რამდენ ჭამენ, ვის აუპატიურებენ, ვის კლავენ, როგორ ყიდიან ქვეყანას, რას აშენებენ, რა გააქვთ ჩვენგან, რას გვართმევენ და ეს მათთვის არის უდიდესი დისკომფორტი და რეალურად ეხლა შეიძლება 100 პარტიამ ვერ მიაყენოს ის ზარალი ხელისუფლებას, რასაც აყენებს აი ამგვარი შინაარსის გადაცემები და რა თქმა უნდა ეხლა თქვენ ვერ მოგისყიდეს, ვერ დაგემორჩილეს ვერ მოგხარეს და როგორც წესი ასე ხდება. მე გადმოდიან პირდაპირ შეტევაზე, ფიზიკურ შეტევაზე, მათ შორის ეს გამოიხატა იმაში, რომ პირდაპირ იქნა პრესა, რის LGBT, სად იყო იქ LGBT არანაირად დაზარალებულა, ყველა დაიმალა, ასავის არაფერი ჩაუტარებია, გაილახა ის რა ქვია, მასმედია, გაილახა არასამთავრობოები, გაილახა პოლიციელები, სხვათა შორის ჩვეულებრივი გამლილები და რაც მთავარია და რაც ამოსავალია აი ამ შეფასებების გაკეთების დროს ჩვენ არ უნდა დავივიწყოთ. ეს არ არის ამ საპატრიარქო ზოგიერთი ექსტრემისტი მღვდლის, ამ თქვათ ეს ოღონდ ფული შოუს და ნებისმიერ იმას მიეყიდება და საკუთარ ქვეყანას და ერთს დაარბევს ვაი ახალგაზრდების ასე ვთქვათ. ანუ მოძალადეებზე გეგმის შედეგი. მოძალადეები ისინი დაქირავებდნენ. ვინც ასრულებდნენ ამას ყველაფერს. ვისი დაკვეთა იყო? სცენარი მოსკოვშია დაწერილი. სცენარი დაწერილია ლუბიანკაზე. რუსეთის უშიშროების ფედერალურ სამსახურში, რუსეთის საგარეო დაზვერვის სამსახურში, რომელიც განცხადებაზე აქვეყნებდა გაზაფხულზე, გაგიათ თქვენ საგარეო დაზვერვა განცხადებებს აქვეყნებდა მეზობელ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე, რომ აი ივანიშვილი უნდა დარჩეს და ამ ოპოზიციას რა უნდა რუარ შედის პარლამენტში. ინფორმაცია ვნახე ყოველ შემთხვევაში როგორი ტრიუმფით და ზარზე იმით გამოაცხადეს, რომ აი ჟურნალისტებს როგორ გაუსწორდა. დიახ, ამიტომ ეხლა როგორც კი დაინახა მოსკოვმა და პუტინმა, რომელიც არის მტაცებლის თვისებებით აღჭურვილი და თუ დაინახა მოწინააღმდეგე სისუსტე მომენტს არ გაუშვებს ხელიდან რო არ მოახრჩოს დაინახა ეხლა იქ დასავლეთის სისუსტე შეიძლება ითქვას რომელიც მიეყიდა მოსკოვს ჩრდილოეთის ნაკადის გამო ეს არის გაზსადენი რომელიც ჩადის ბალტიის ზღვაში უკრაინის გვერდის ავლით ამით უკრაინამ დაკარგა არა მარტო 3 მილიარდი წელიწადში ტრანზიტის არამედ დაკარგა გეოპოლიტიკური ფუნქცია რომელთაც შეეძლო მას განეხორციელება ზეწოლა მოსკოვზე მიაყიდეს ეს უკრაინა იაფიგაზის გამო და ამასობაში ჩამოვიდა შარლ მიშელი დაავალა პოლიტიკურ პარტიებს ხელი მოაწერეთ აი ამ ხელშეკრულებაზე რომელიც ხელმოწერისთანავე დაირღვა და რომელიც ფაქტობრივად ქაღალდის გროვად იქცა ანუ ფაქტიურად გამოვიდა რომ ამ ეტაპისათვის დასავლეთმა ანუ ევროკავშირმა პირველ რიგში დაუთმო უკრაინა და საქართველო პუტინის ექსპანსიონისტურ ამბიციებს და ამას დაემატა კიდე ამერიკა-კავკასიაში შექმნილი ძალიან საშიში ვითარება ჩვენი დამოუკიდებლობისათვის, როდესაც რუსეთმა რკალი შემოგვარტყა. ანუ სომხეთის შემდეგ უკვე აზერბაიჯანის ტერიტორიაზე შევიდა და გახსნა თავისი მშვიდობის მოყარე პუნქტები ყარაბაღში. მისი მშვიდობის მოყარეობა რითი მთავრდება ცხინვალმა და აფხაზეთმა გვაჩვენა და ეხლა აი ესე ვართ წრეში მოქცეული ჩრდილოეთით რუსეთი, სამხრეთით სომხეთი რუსული ჯარები იქით აზერბაიჯანი რუსული ჯარები პლუს ამას დაემატა პუტინის მოკავშირე ერდოღანი პლუს ამას დაემატა რუსეთის ბუნებითი მოკავშირე ირანი იმის იქით უკვე რუსეთის ბუნებითი მოკავშირე არაბული სამყარო და ჩვენ გავართ აი მთელს რეგიონში ამერიკის სტრატეგიული პარტნიორი და ევროპის სტრატეგიული მოკავშირე ერთადერთი ვართ ჩვენ და დღეს მთელი რესურსი
მოსკოვისა მიმართულია ჩვენს მოსახლეობას და ეს ხელისუფლება ასრულებს ეს ამას დაგეგმილია იქ რა თქმა უნდა ისევე როგორც ის 26000 ქართული ვაჟკაცის გაუპატიურების პიარი 2012-ში რითაც ივანიშვილი მოვიდა დაგეგმილი იყო მოსკოვში მხოლოდ და მხოლოდ აი როგორ გაგრძელდება ეს ყველაფერი ბატონ შალვა ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები მოდის ხო რეფერენდუმად არის წოდებული ეს არჩევნები და მე ამაზეც მინდა რომ ჩვენ ვისაუბროთ თქვენ რა მონაწილეობას მიიღებთ და ზოგადად როგორ აფასებთ ერთობას ამაზე აუცილებლად ვისაუბრებთ სად იქნებით როგორ იქნებით და ასე შემდეგ თუმცა მანამდე მაინტერესებს აი არჩევნების წინა საარჩევნო კამპანიის წინ ძალიან ახლოს 5-6 ივლისიდან ხდება ეს ყველაფერი რაღა დარჩა ხო არჩევნებამდე როგორი იქნება წინა საარჩევნო კამპანია რას გვეუბნება ამითი ქართული ოცნება რას გვეუბნება კახა კალაძე რომელიც დადგა იმ დღეს როცა ქონდა მას საკუთარი თავის პრეზენტაცია და წარდგენა და ფაქტიურად ტოლობის ნიშანი დასვა მოძალადეებსა და ჟურნალისტებს შორის რას გვეუბნება თეა წულუკიანი რომელიც აი ასე დღისით მზისით ართმევს შრომის და იარაღს ჟურნალის მიკროფონს და შემდეგ უნდა ვთქვა ეს სიტყვა ვაზვრადზე იბარებს ამ ჟურნალს ზოგადად ეს მეთოდი ეს კამპანია რაშიც ჩართულია მთელი ხელისუფლება რას გვეუბნება რომ როგორი იქნება წინ და აი სისხლიანი ბანერები და ასე შემდეგ რაც უკვე ვიხილეთ ნუ ახლა რა შეეხება წულუკიანის ქცევას მე სოფლიო პოლიტიკის ისტორიაში ასეთი არ მახსოვს არც კაცი პოლიტიკოსისგან არც ჰიტლერისგან, არც ფრანკოსგან, არც პინოჩეტისა და მის თანამებრძოლებისგან, არც სომოსასგან, არც სტრესნერისგან, არც ერთი დიქტატორისგან. ესეთი რაღაცა რომ ჟურნალისტის მიკროფონს შეეხო და შეეცადო ჟურნალისტის დათქმულვას და მე საქმეები ურჩიო ქურდული წესებითა და ირიბი მონაცემებით იმის თაობაზე რომ მე შენ მოგიგე მოგერები და ბეჭებზე რაღაცა ეს არ ახსოვს სოფლიო პოლიტიკის ისტორიას და რატო ხდება მაინც და მაინც ასეთი საოცრებები ჩვენს ქვეყანაში მე განცვიფრებული ვარ და რა თქმა უნდა შეშფოთებული ვარ მთელ საზოგადოებასთან ერთად იგივე თქვენ გახსოვთ ალბათ ივანიშვილმა რითი დაიწყო თავისი პირველი განცხადებები ხო ვერ ლაპარაკობს და ამიტომ წერს უწერენ იქა და პირველი წერილი გახსოვს წერილები ლეიბორისტული პარტია მაშინაც და მასმედია ჩამოთვალა ყველა ტელევიზია სათითაო და კოლექტიურად და გაანადგო რომ ისინი სიცრუეს ნერგავენ ანუ ჭეშმარიტება არის მარტო ის და მისი იმედი და მისი მაესტრო და მისი GDS ნუ სამარცხვინო და სამწუხაროა ანუ ომია გამოცხადებული ხელისუფლებამ საკუთარ ხალხს საკუთარი ხალხი არა ვარ ჩვენ აქვთვლიან თავის ხალხად მათი ხალხია ის მილიარდერთა კლუბის წევრები ვისთანაც ერთად მილიარდებს ინახავენ ვისთან ერთადაც საზღვარგარეთ სასახლეებს და შენკო რა თქმა უნდა ეს არის აი პირდაპირი ნიშანი იმისა რომ სახელმწიფოებრიობა ჩამოიშალა და აქ უკვე არანაირი დაცვა და არაფრის გარანტიები ჩვენ არ გვაქვს იმიტომ რომ ეს არის მე სხვათა შორის მის სიმღერებს ვისმენდი და ცუდად ამგერის მაგრამ სიმღერაზე არ არის ოღონდ დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრომ თქვა რომ არ ფიქსირდებაო რომ კანონია აქვს დაყრეული ეხლა ისე როგორც არ ფიქსირდება რომ ლევსო ლაშქაროვა მოკლეს კაცი პირდაპირ ეთერში მოკლეს და კაცის ინტერვიუებმა მაინც არ შეძლო როგორ ყვებოდა როგორ ჩაუმტრიეს სახის ზულები და ცდილობენ რომ მიცვალებული კიდე მეორე და მესამე და მეათედ მოკლან ამათი ზნეობა და ამათი განმარტებების ჭეშმარიტება აქედან წარმოიდგინე მარტო და გასაგები იქნება ლეშენკოს რასაც ხედავენ სხვა შორის ლეონიდ ბრეჟნევის ოჯახის საყვარელი მომღერალი იყო ოჯახში შეჯდა დღე და ღამე ისე უყვარდათ და შემდგომ ყველა რუსეთის და საბჭოთა იმპერატორის საყვარელი მოღვაწე გახდათ რომელსაც რა თქმა უნდა იმპერია იყენებდა ყოველთვის თავისი ინტერესებისათვის და აგზავნის მათ შორის სოხუმშიც ყირიმის გარდა იმისათვის რომ განამტკიცოს ეგრეთ წოდებული აფხაზეთის დამოუკიდებლობა ასიოს მისი ცნობადობის ხარისხი რესტორნებს იმისთვის რომ მან თავი იგრძნოს კომფორტულად ასევე ბასკოვი დადის იქ ძალიან ხშირად კიდევ მთელი რიგი რუსი მომღერლები ჩვენ სიაც არ აქვს შედგენილი რა ქვია ასეთ ხელისუფლებას ბატონ შალვა აი რომელიც ამას ყველაფერს არაფრად აგდებს რომელიც ოკუპაციას აღარ აკეთებს ეს არის ხელისუფლება ეს არის კოლონიური ადმინისტრაცია დანიშნული კრემლიდან მოყვანილი ერთადერთი მიზნით
რომ საქართველოს როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო ჩააქროს და დატოვოს კონგლომერატი, სადაც იქნება ფორმალური, თქვა საბჭოთა კავშირის დროს კონსტიტუციაში პირდაპირ ეწერა, რომ საქართველოს მოკავშირე რესპუბლიკებთან იყო საერთაშორისო სამართლის სუბიექტი და დამოუკიდებელი სახელმწიფო. უფრო მეცაც გეტყვით, გაეროს გენერალური ასამბლეის სესიებზე, რომელიც იწყება ყოველ სექტემბერში, 3 დელეგაცია მიემგზავრებოდა საბჭოთა კავშირიდან, ერთი თვითონ საბჭოთა კავშირის, მეორე ბელარუსიის დელეგაცია და მესამე უკრაინის დელეგაცია, როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოების და ისე იყო ის უკრაინა და ბელარუსია დამოუკიდებელი, როგორც ახლა მე ვარ ძველი ეპოქის ტრიანოზავრი. ამიტომ აი ესეთ რაღაცას უკეთეს შემთხვევაში უნდათ რომ დატოვონ და აღადგინოს საბჭოთა კავშირი ყველაზე ცუდი გაგებით შეიძლება ითქვას. ან დაგლიჟონ ნაწილ-ნაწილ და აი ეს სამოქალაქო დაპირისპირება სწორედ ამისთვის არის ეს ჩათესილი. რომელიც ღრმავდება თითი დღე. აი სწორედ ამისთვის არის რომ სამოქალაქო ომი წამოაგორონ დაპირისპირება და მერე მშველად მოგვევლინოს. მშვიდობის ყოფილები ჩააყენოს აქ. რეგიონის უსაფრთხოება მოიმიზნოს რომ ევროკავშირის დროს შეასწავენ. და გვეუბნები და საბოლოოდ რომ არავის არ უნდიხართ კაცო თქვენ და აგერ რუსეთია ევროკავშირის დღევანდელმა ხელმძღვანელებმა შეიტანეს გარკვეული წვლილი, როდესაც გადაარჩინეს ივანიშვილის მაფიოზური პრორუსული რეჟიმი და ქართველი ხალხის და ქართული სახელმწიფოს ნაცვლად ირჩიეს ეს ნაძირალა, ეს ბანდიტი. ეს უნდა ვთქვათ ჩვენ, ის უნდა უთხრათ მეგობრებს, რომ არ გაიმეორო მსგავსი რამ, აი ეს შარლ მიშელის დოკუმენტი, რომელსაც ხელი არ მოაწერე და რის გამოც ამდენი რისხვა დაიმსახურა და რეპრესია, სწორედაც იყო ივანიშვილის გადარჩენა, მაშველი რგოლი მისთვის, რომელიც იძირებოდა და ეხლა ევროპაც ჩვენთან ერთად თავისი ქმედების მწარე ნაყოფს მიირთმევს. მათ შორის იმ დამწვარი კამპანიური ხასიათი მიიღო უკვე ამან დღეს პირდაპირ გაძლიერდება აუცილებლად გაძლიერდება და ამის საფუძველს აძლევს სამწუხაროდ დღევანდელი ევროკავშირის პოლიტიკა, რომელიც ვიმეორებ მზად არის იცეკოს ტანგო პუტინთან იაფი გაზისა და ნავთობპროდუქტების და ტაიგის ხეთხის გამო. ეს მატერიალიზმი ევროპამ, ცივილიზაციის სამშობლომ, უზარმაზარი ქრისტიანული სამყაროს წარმმართველმა ეს მატერიალიზმი უნდა ამოიგდოს თავიდან და დაუბრუნდეს მათ შორის პოლიტიკაში იმ დიდ ღირებულებებს, რითაც დღევანდელი კაცობრიობა ამაყობს და იამაყებს მომავალი. მაგრამ აი როდესაც აი ამ მატერიალიზმზე დადის და იაფი გაზის და იაფი ნავთობის და ახლა მეტი რა გითხრათ გერმანიის ყოფილი კანცლერი, ჩემ დასამარცხუნოთ სოციალ-დემოკრატი, ჩვენ სოციალ-დემოკრატი ვარ, შრიოდერი პუტინთან მუშაობს ნავთობპროდუქტების პრეზიდენტად. ის ავსტრიის საგარეო საქმეთა მინისტრის ქალბატონი ქორწილში რო ჩავიდა, ხო, პუტინი იქ, რა ქვია, ის გადაიყვანეს ახლა იმ როსნეფტის ვიცე-პრეზიდენტად. ახლა ეს უკვე აღარ არის ის ევროპა, რომლისგან ჩვენ მივისწრაფოდით საუკუნეები. ევროპამ უნდა მოახდინოს კორექტირება ღირებულებებზე და არც ერთ შემთხვევაში ნავთობისა და გაზის ფაზზე. სხვა შემთხვევაში რუსულ ტანკებს ისინი იხილავენ არა მარტო ცენტრალურ ევროპაში, არამედ პარიზშიც და ჰოლანდიაშიც. პარიზმე ერთხელ ნახა უკვე კაზაკები და სხვადასხვის ის კაფე ბისტრო მე რომ მეგონა ლუშკოვის გამოგონილი მოსკოვის მერის თურმე ყოფილა ფრანგული სახელწოდება და წარმოვიშვა იქიდან რომ როდესაც რუსეთის ჯარები შევიდნენ პარიზში და აიღეს ეს ქალაქი, კაზაკები შედიოდნენ მონმარტზე, პატარა კაფე იყო, რომელიც მე ვნახე და ამიხსნეს რომ ეს მოხუცი ცოლქმარი იყო პარიზელი, პატარა კაფე ჰქონდათ. 1812 წელზეა საუბარი. რუსი კაზაკები შედიოდნენ, ფეხებს შეაწყობდნენ ბოდიშით მაგიდაზე და ბისტრო უყვიროდნენ. ჩქარმოგიტანეს აქედან და ეს საინტერესო ისტორია. მოდი ჩვენ წინებს დაუბრუნდეთ. მეორე ბისტროს მაგვარი ქსელი შექმნა საუკუნეების შემდგომ კვების თუ რაღაცა კომპანიების, მაშინ ესე აგზელოს და ძალიან ცუდად დამთავრდება. რა უნდა დაუპირისპიროთ ბატონ შალვა აი ამ ყველაფერს იმისთვის რომ გადარჩეს ეს ქვეყანა, იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ მე ვთვლი რომ აი ეხა არის ქვეყნის გადარჩენა არ გადარჩენაზე საუბარი, იმიტომ რომ იმდენი სიძულვილია, იმდენი აგრესია, იმდენად ძლიერია ამას სპეციალურად აღვივებს ის ჭორვილენი ბოროტება, რაღაცა დაპირისპირების გაძლიერება, იმიტომ რომ ეს პლაკატები და მე წერან გავიხსენე თქვენ ანახი გექნებათ, რა თქმა უნდა, ხატია დეკანოიძე, როდესაც ინტერვიუს აძლევდა და კინაღა მანქანა რო დააჯახეს და ეს ღიად და აგრესიული პოლიტიკოსია რამე აი ხატი თათია წოწონავა ისიც ვნახე
ნახე, რომელსაც რაღაც TikTok-ზე შეუვარდნენ და მოკლედ ეს ღია აგრესია. ტოტალური რეპრესია მასმედიის მიმართ, რაც არ უნახავს კაცობრიობის ისტორიას. მე მინახავს და გამიგია და ყველას რა უნდა გამიგია. დაუპირისპიროთ ცენზურა დაედება, თქვა, აიკრძალება მასმედიის საშუალება. კრიტიკული შეკითხვები იმდენად აღიზიანებთ, რომ იმაზე გონი დინარაძემ თქვა, რომ არაფერიო საერთოდ არ ყოფილა იქო არც ზალადობის ხოცვა ჟლეტაზე არიან გადასული, პირდაპირ უნდა ვთქვა, ჟურნალისტთა სამყაროს ხოცვა ჟლეტაზე არიან გადასული და ის რომ ხელისუფლება ინტერვიუებსაც არ იძლევა, ნიშნავს იმას, რომ აქ ტოტალიტარიზმია დამყარებული სრული კონფიგურაციით და სრული მოცულობით და ამ შემთხვევაში გამოსავალი არის ორი. პირველი 2 ოქტომბრის არჩევნებზე მოვდივართ და არც ერთ შემთხვევაში ხმას არ ვაძლევთ მართულ პარტიას, არც ერთ შემთხვევაში აი ეს ფიცი უნდა დავდოთ საკუთარ თუმცა ახლა მათ ესახარება გწალავს ფიცს, მაგრამ აღქმა დავდოთ. ვალდებულება ავიღოთ მორალური, რომ ქვეყნის გადარჩენა ჩვენი შვილების ბედნიერება მე შეკარე, რომ დღეს შევინარჩუნოთ ის მათხოვრული სამსახური, ის მათხოვრული ხელფასი, როცა შენ გიგდებენ თუნდაც 1000 ლარს და თვითონ მიაქვთ 1000 მილიონი. საბანკო ანგარიზე და მე გაიძულებენ რომ მასწავლებელი ხარ თუ გამგეობის ჩინოვნიკი რომ მომხრეთა სიები მიუტანო და მთელი შენი ნათესავები დააკაბალო და მიაყიდო შენ სამსახურში. აი ეს ვალდებულება უნდა ავიღოთ, ეს ერთი. მეორე, ხმა უნდა მისცეთ იმ პარტიას, რომელიც კრიტიკულ მომენტში არ გაწყდება და არ გადაიხრება და ასეთი დღეს არის მხოლოდ ლეიბორისტული პარტია. სხვა შემთხვევაში ახლა კრიტიკულ მომენტში თქვენგან მიცემული პარტია თუ ისევ გააკეთებს კომპრომისს ივანიშვილთან და ისევ დაუკრავს სტაჟს და ისევ მისცემს ხმას მის კანონებს და მის ცვლილებებს, ხო? მაშინ რა ზრდეთ ეგეთ ოპოზიციაზე ხმის მიცემას. ანუ მეორე აი ეს მნიშვნელოვანი და მესამე, რომელიც დამოკიდებულია ჩვენს აქტიურობაზე, მე ახლა ვიწყებ ახალ ტალღას მუშაობის სამიმართულებით, ეს არის სანქცირება ივანიშვილის რეჟიმის მეთაურის სანქცირება დასავლეთის მიერ შეერთებული შტატებიდან და ევროკავშირიდან თუ მოკავშირეები ვარ და ნამდვილად ვართ ამას სჭირდება ორმხრივი სწრაფა ურთიერთსწრაფა და ურთიერთმხარდაჭერა ნიშნავს იმას რომ ჩვენ ახლა ვიწყებთ მასობრივ გაგზავნას მიმართვების იმის თაობაზე რომ დასანქცირდეს ივანიშვილის ქონება მილიარდიანი ქონება რომელიც დავანებულია ამერიკის და ევროკავშირის კონტროლირებად ოფშორებსა და ბანკებში აი ეს სამი ფაქტორი რამდენიმე თვეში ჩვენ გვიხსნის აი ამ გველეშაპისგან რომელიც ჩვენი სისხლით იკვებება თუ ამ სამი ფაქტორიდან ერთ-ერთი ამოვარდება თქვათ იგივე მოვალთ არჩევნებზე თქვათ დაუჭერთ ხარს ლეიბორისტულ პარტიას და ვფიქრობ ეს ასე უნდა იყოს იმიტომ რომ სხვა არჩევანი გეყოლებათ მერობის კანდიდატი ბატონ შალვა აი გაგვცვა არა უკვე რაღაც გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით გახვალთ ცალკე შეუერთდებით ცალკე გადიხართ ბლოკებში ოდესმა 20 არ ვსვავთ აი ეხლა ნახეთ ნიკა მელია და ელენე ხოშტარია რომლებმაც რამდენიმე დღის წინ შემოგთავაზეს ერთგვარი მოდელი აი ამ კოალიციური მმართველობის ხო სხვადასხვა პარტიის სხვადასხვა პოლიტიკური ძალის წარმომადგენლების მოდელი მზად იყო ლეიბორისტული პარტიის ოფისში რომ არ შევარდნილიყვნენ პარლამენტში ეს იყო მოდელი კოალიციური ცენტრალური მმართველობის და არა მუნიციპალურ დონეზე არა ნაწყენობის გამო არ ვამბობ არა მე მithumetes ახლა ნიკა ბავშვობიდან ვიცნობ და ძალიან მიყვარს და პატივს ვცემ და ჩემი შვილის გამო არ მითევებია ღამეები და მის გამო ღამეები ვათ ემათ ოფისში ასევე დიდ პატივს ვცემ ხაბატონ ელენს ძალიან მებრძოლი ადამიანია მაგრამ დღეს გადარჩენის გზა გამარჯვების გზა გადის არა იმაზე მერი ვინ იქნება არჩეული არამედ პარტიამ რო ვერ მიიღოს ქართულმა ოცნებამ 53% ვერ მიიღოს აი ეს იწევს უკვე ახალ არჩევნებს ერთობა აი ამ საკითხში უნდა გქონდეს რომ ვითანამშრომლოთ საარჩევნო უბნებზე რომ ჩემი ხმები არ მიიწეროს ოცნებამ და ამისათვის ნაცების თუ სხვა პარტიის წარმომადგენელი არ ზდუმდეს და დაწეროს საჩივარი. აი ეს არის თანამშრომლობა. სხვა ახლა ეს მერობა რა, როგორც კი შევცვლით ხელისუფლებას, მათ მერებს ან გავყრით სამუშაოდან, ან დავიჭერთ. მაგალითად, კალაძე სიხე ემუქრება, იმიტომ რომ მარტო თბილისელებს რო ჩამოუტანა ის გაკულაკებული, გაღატაკებული 5 მილიონად ნაძვისხე ახალ წელს და ოჯახში წაიღო ის ფული მოტეხილი და მე ამაზონიდან რო იწერდნენ ნაძვისხის ნაწილებს რომ რაღაცას დამსგავსებოდა, ხო? მარტო ამიტომ წავიდოდა ნებისმიერი მირის ციხეში. ანუ მერზე კი არ არის თავარია გველეშაპს თავი წავაგდებიო და მე ყველა კიდური ავტომატურად შეწყვეტს წინააღმდეგობას და დაგვნებდება. აი ეს არის დღეს თავარი. ანუ თავარი პრიორიტეტი უნდა განსაზღვროთ. დღეს გადამწყვეტია არ მიიღოს ქართულმა ოცნებამ, როგორც პარტიამ. ხმები იმდენი რომ მან გაბედოს 53%-ის დაწერა.
და დანარჩენი უკვე ყველაფერი არის მეორე ხარისხოვანი. ეს მერობის ვაკხანალია და კამპანია შეიძლება დამაშორებელიც კი აღმოჩნდეს. დამაშორებელი პარტიებისთვის გამხეთ კი აღმოჩნდეს. ამიტომ რა ვიცი ახლა მე მაგალითად რატო? იმიტომ რომ ყველას აქვს ამბიცია რომ ყავდეს თავისი მერობის კანდიდატი ბატონ შალვა. თუ აი რატო ამ ამბიციის შეიძლება გარდა თუ კრიტერიუმად ავიღებთ ჩვენ იმას რომ აი მერს თუ არ უჭერთ ხარ ჩემსას მე პარტიულად ჩემთან არ ვითანამშრომლებ ეს უნდა ქართულ ოცნებას სულ პარტიულად აიღოს მეტი ხმები ზუსტად მეტი გარაფერი არ უნდა ეხლა მე ნიკას ადგილზე მაგალითად ეხლა მე ყოველწლიურად მას რჩევებს როგორც ახლობელს მე მის ადგილას არ ვიყრიდი კენჭს თბილისის მერად იმიტომ რომ ეს ლიდერია პარტიის მას გეოპოლიტიკური საშინაო პოლიტიკური პრობლემებზე ფიქრის დრო საშუალება უნდა მიეცეს. მაგრამ მაშინ ვამბობთ რომ ეს არის გადამწყვეტი ბრძოლა, როდესაც ეს არის რეფერენდუმად ქცეული არჩევნები. აი რეფერენდუმად ქცეული არჩევნები და გამოკითხვა და კენჭისყრა უნდა კონცენტრირებული იქნას პარტიულ კონკურენციაზე. უნდა გავაკეთოთ ყველაფერი რომ მაქსიმალურად მეტი ხმები წავგლიჯოთ მართლ პარტიას. მან ვერ გაბედოს 43 ამას მოახერხებთ. აბა ჩვენ რო ყველა გავერთიანდეთ დღეს ხო? გარანტირებულად გაიმარჯვებს ქართულ ოცნება. ჩვენ დაუდგებით ქართულ ოცნებას საცეცხლე წერტილზე რომ მიზანში ამოიღოს და ყველა ერთად გავგონადგუროს. ყველამ უნდა წავგლიჯოთ. გვერდიდან, წინიდან, უკრიდან, ზურგიდან, ყველა ადგილიდან. ერთმანეთს არ წაართმევთ ხმებს ოპოზიცია, თქვენ ესე ფიქრობთ რომ თუ ცალ-ცალკე გახვალთ არჩევნებზე, ანუ თქვენ ართმევთ ყველანი ხმებს ქართულ ოცნებას და არა ერთმანეთს? ანუ არიბნება. აი თუ არის სამომრჩევლის დაკვეთა, როდესაც საუბრობდით, ხო? ადრე ჩვენ ხო საუბრობდით ამაზე. ჩვენ ყველა წავართმევთ მართლ პარტიას, ცალ-ცალკე რო გავალთ და როცა ერთად დავდგებით, ეს ნიშნავს რომ ერთად ამოგვიღებს მიზანში რეჟიმი. ერთად ამოგვიღებს მიზანში, მოახდენს პოლარიზაციას სიკეთესა და ბოროტებას შორის, ბიძინასა და მიშას შორის, ნაცებსა და ოცნებას შორის, გააკეთებს ორ პოლუს, რაც არის ამ რეჟიმის მრავალფეროვანი ამ რეჟიმის ხსნა არის. გავიგე. ყველა ვარიანტში გაიმარჯვებს მე ქართული ოცნება და ნუ ნაცები იქნება მეორე ადგილზე. მე ახალ არჩევნებამდე დავალოდები და მოსობაში ქვეყანა შაგრენის ტყავებით გაგვარდება ხელიდან. ბატონ შალვა, თუ იქნება ეს მრავალფეროვანი გაერთიანება და როდესაც გვისაუბრია ამაზეც, გაერთიანება იყო, გაერთიანება იყო და შაშალეს, ყველაფერი დაშალეს, ჩაუსკობდნენ ხელმწიფეს ნავში, გადაარჩინეს, ბიძინა ივანიშვილი გადაარჩინეს რეჟიმი, ამან გამოიწვია მათ შორის ლექს ლაჩკაროვის მკვლელობა, მათ შორის თქვენი ტერორი და თქვენი ეს ტოტალიტარული შემოტევები თქვენს მიმართ, ამან გამოიწვია სწორედ საქართველოს უკან დახევა და ეხლა რა ერთობაზეა საუბარი? ეხლა ერთადერთი ერთობა არის ის, რომ მაქსიმალური ენერგია დავხარჯოთ არა იმაში, ვინ იქნება ხარაგაულის, ქუთაისის, თბილისის, ზუგდიდის და თელავის მერი, არამედ იმაში, რომ წავაჭრათ ვიმეორებ თავი ტირანო ზავს და მე მთელი მისი სხეული გავაპარალიჩო და გავაჩეროთ და ეხლა თუ ჩვენ ავიღებთ აქცენტებს და ამაზე დავჭამთ ერთმანეთს რომ აი ჩემ მერს რო არ უჭერებ ხარს ესე იგი ერთობა არ გინდა და ესა და ისა ეს აგვიყვანს შოულებრივ ლაილაიში რაც ეს წლებია გვესმის და რამაც მოიყვანა ოლიგარქია ხელისუფლების სათამაშოში და რამაც პუტინი ფაქტურად გადააქცია საქართველოს დე ფაქტო პრეზიდენტად კი დრო ძალიან ცოტაა პრინციპში ოპოზიციას არც თუ ისე დიდი დრო გაქვთ უკვე დარჩენილი იმისთვის რომ კარგად მოემზადოთ და გახვიდეთ ამ არჩევნებზე როდის გახდება ცნობილი თუ გეყოლებათ ან არ გეყოლებათ მერობის კანდიდატი ჩვენ მსჯელობთ ამაზე ვიმეორებ არ არის სტრატეგიული დღეს კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა მერობის არჩევნებზე აქცენტის გადატანა შესაძლოა არ ყავდეთ საერთოდ შეიძლება არ ყავდეს შეიძლება ყავდეს ამაზე მსჯელობთ მოკლედ ჩვენი მთავარი მიზანია ვერ გაბედოს ბიძინა ივანიშვილმა 53%-ის დაწერა ეს ავტომატურად გამოიწვევს რამდენიმე თვეში ახალი საპარლამენტო არჩევნების დანიშვნას და რეჟიმის შეცვლას მშვიდობიანი გზით მაგრამ თუ საარჩევნო უბნებში და კომისიებში სადაც ბიძინა ივანიშვილს აი ამ პარლამენტში შესულმა ოპოზიციამ კვლავ მისცა საშუალება უმრავლესობა გაეკეთებია ეხლა თქვენ წარმოვიდგინეთ 8 კომისიის წევრი პროფესიონალი უშიშროებას შერჩეული ლილუაშვილი სანქცირებული ხო ერთი კომისიის წევრი ქართული ოცნება 6 ხო 9 ერთი კომისიის წევრი თქვენ ხართ ჩემი ბატონი ვის ყავს იმას ელისაშვილს ეს არის ივანიშვილზე მეტი ივანიშვილი ერთი კომისიის წევრი ყავს იმ ნარკოლობის გირჩს რომლებიც სულს გაყიდიან იმისათვის რომ პარლამენტში იყვნენ და გააბოლონ და იკაიფონ ხო ეს მე რამდენია ხო ერთი კომისიის წევრი ჩვენ რო წაგვართვეს და გადასცეს ერთ-ერთ პარტიას რომელიც არ არსებობს როგორც პარტია ეს არის უშიშროების კვოტა ის პარტია ეგრეთ წოდებული გადასცემს უშიშროებას ამ ბლანკებს და ასევე ჩვენ ადგილას გამოიჭიმება ეს აგენტი თუ აგენტიონოკი როგორც იტყვიან სპეცსამსახურების აბსოლუტურ უმრავლესობა ნუ რჩებით ვიღარ რჩება ჩვენ არა ვართ კომისიაში წაგვართვეს
რჩება ნაცმოძრაობა და რჩება ევროპული საქართველო. ხო ეს ორი კომისიის წევრი. დანარჩენი აბსოლუტური უმრავლესობა. ნუ ვაშაძე ახლა როგორც ჩხარტიშვილი ეთქვის პატარა ვაშაძეს, ისე მოიქცევა უბნებში და შესაბამისად უბანში თუ მოხდება ღალატი კიდე ქვეყნის და ერის და აი ეს სამი თუ რამდენი კომისიის წევრი დარჩა ოპოზიციიდან დახვება ქოცების ნებას და მოუწერს ხელს ოქროზე და არ დაწერს საჩივრებს, იგივე და უარესი მოხდება ჩვენს ქვეყანაში. ამიტომ უნდა ვიცოდეთ, აი ამ თემებზეა თანამშრომლობა საჭირო. ამ თემებზე უნდა ვსაუბრობდეთ პარტიები, რომ კაი რაც მოხდა სამწუხაროა, საუბედუროა და ტრაგიკულია. მაგრამ აი კომისიებში რას ვაკეთებთ? რომ მოვა ის უშიშროების წარმომადგენელი კომისიის წევრად დანიშნული ნაცმოძრაობის კომისიის წევრთან და ეთქვის რომ მოდი რა ეხლა ამ ლეიბორისტებმა შესთავაზეთ თუ ეხლა ღიაც სთავაზობთ ამ ეთერიდან აი ამ რომ დასხდეთ და ამ თემებზე ისაუბროთ. პარტიებმა უნდა ისედაც იციან და უნდა იცოდენ, ხო? და შესთავაზებს რომ მოდი აი ლეიბორისტების 50 ხმა ამ უბანზე. მოდი გავიყოფ შენ სულ მე სულ. ჩვენ ხო ვიცით რომ ეს ამბები ხდება ყველა არჩევნებზე. კი, მაგრამ დღეს კობახიძე ვიცით რა თქვა ბატონ შალვა. ნაცების კომისიის წევრმა გავიყოთო, თუ უნდა დაწერო საჩივრო და შევატყობინო ჩვენ. აი სად არის სათანამშრომლო? აი სად არის ძაღლის და ეშმაკის თავი დამარხული. აი ამაზე უნდა ვფიქრობდე და არა იმაზე. ახლა მერობაც და ყველა მინისტრის პორტფელი დარჩება ხალხს და დარჩება ოპოზიციას, როდესაც მოვიცილებთ აი მარაზმს, რომელმაც სულ ამოხადა ქვეყანას, სახელმწიფოს და საზოგადოებას. დღეს იცით რომ საგამოძიებო კომისიამ დადო რაღაც ესეთი დასკვნა რომ არ გაყალბებულა და კობახიძემ თქვა ასეთი რამ რომ ოპოზიციას არ ქონდა არაფერი სათქმელი არჩევნებთან დაკავშირებით, მათ ეშინოდათ ზოგადად მთელი აი ამ არჩევნების შესწავლა და შესაბამისად არც მიიღეს ამაში მონაწილეობა. ანუ არ გაყალბებულა არჩევნები და ვერ დაამტკიცა ეს ოპოზიცია. ასე დააჩმურებს ოპოზიციას კობახიძეს და მდინარაძეს და სხვა ერთუჯრედიანებიც, სანამ ვინც ოპოზიციას თulis თავს კიდევ, აი ეს დეპუტატები და ეს პარტიები არ გამოვლენ პარლამენტიდან, არ დაწერენ განცხადებებს სადეპუტატო უფლებამოსილების შეწყვეტაზე და არ აღვადგენთ ფორმატს, რომელიც დაშალეს. ამ შემთხვევაში რეჟიმი დაიშლება 2 კვირაში. სხვა შემთხვევაში აი ესე ხან გავარდებიან, ხან შემოواردებიან. მე ეს პატარა ჩხუბი ატყდება, პატარა თვალი გაიხარებს თუ ის რა ქვია გასართობი შოუების თემატიკა მოიმატებს და მე ისევ ესე გაგრძელდება უბედურად და მტანჯველად ჩვენი ცხოვრება და ასე გაგრძელდება ჩვენი ხალხის ყოფა ვაებაში, გერმანიაში მარწყვის საკრეფას წასულ რიგებში დგომით, საზღვარგარეთ მოხუცების მოვლელებად გაქცევის მსურველთა გამრავლებით, ჩვენი ბავშვების გაუნათლებლობით 10,000 ბავშვს არ უვლია სკოლაში. ეს ხო კატასტროფაა. ძალიან სავალალო ვითარებაა ყველა მიმართულებით. ბავშვები ჩვენი რომ ერთი ბავშვიც კი რო ყოფილიყო სკოლის გარეშე, ცენტრალური კომიტეტის პლენუმი ხილავდა ამას და რაიკომის დივანს ანთავისუფლებდნენ რაიონის. ეს არის საქმე, ეს არის მთავრობა, ეს არის დამოუკიდებლობა. აი ესე დამოუკიდებლობას, ასეთ შერცხვენელს, უზნეოს, უპასუხისგებლოს, ასეთ ხალხის გამხატაკებელს, აი ესეთი მოღალატე პოლიტიკური პარტიები ცავსეს. ახლა პირდაპირ გეტყვით, ჟობია არ იყო დამოუკიდებელი, იყო რომელიმე დიდი იმპერიის პროვინცია და ემზადებოდა ღირსეული დამოუკიდებლობისათვის. ამიტომ ამბობდა ილიას არ უსვენებია ისე მოკლეს დამოუკიდებელი საქართველო. ფინეთიზაციას ითხოვდა, ანუ ავტონომიას, ფარტოს, იმიტომ რომ ხედავდა იმ ლუაცაბ თათქარიძის და ეს პერსონაჟებიდან გამომდინარე, ხო ხვდებით? ხედავდა ესენი ვინ იყვნენ და რეები იყვნენ, კუჭის მონები, კუჭის და ჯიბის მონები. ჩვენ ყავს ხალხი ღირსეული, სოფლიო სტანდარტის და უფრო მაღლა მდგომიც საბედნიეროდ ყველა სფეროში, სოფლებში, ქალაქებში, მეცნიერებაში, მათ შორის სახელმწიფო მმართველობაში, მათ შორის ჩვენ სამეგობროში, ჟურნალისტებზე აღარ ვსაუბრობ არაფერს, იმედია პოლიტიკაშიც. აი ეს ძალთა გაერთიანებაა საჭირო. ძალთა გაერთიანება ერთად უნდა შევუტევო და მოვაშტოთ მახრჩობა, რომელიც ჩვენს მოხრჩობას ცდილობს და რისი ფინალის და რისი ოლიმპიური შედეგიც მას არ უნდა დავადებინოთ. წარმატება უსურვო ჩვენს ოლიმპიადებს, ტოკიოს ოლიმპიადაზე და გამოთქვა იმედი, რომ ვინც გაიმარჯვებენ, ისინი არ ჩამოვლენ და არ გადაიქცევენ ხელისუფლების ზონდერებად და იმ თავის კუნთებს არ გამოიყენებენ საარჩევნო უბნებზე ხალხის დასაჯაგრად. აი, როდესაც ყველა გავერთიანდებით, პოლიტიკოსი, სპორტსმენი, ჟურნალისტი, მეცნიერი, გლეხი, მუშა, ტექნოკრატი, ინჟინერი, პედაგოგი გავერთიანდებით სამშობლო სიყვარული და მიზანი იქნება ჩვენი არა ამწუთიერი კარგად ყოფნა, არამედ ჩვენი სამშობლოს გამარჯვება, მერე ვიქნებით მატერიალურად უზრუნველყოფილი, მერე ვიქნებით სულიერად ამაღლებულნი, მერე გვექნება დამოუკიდებელი საქართველო, მერე გვექნება პრეტენზია დასაბუთებული, რომ ჩავდგეთ სოფლიო განვითარების წინარიგებში და ჩვენ ამას აუცილებლად მივახცევთ, დამერწმუნეთ მოვა ძალიან მალე დრო, რომ აი ეს შავი დღეები გაგვახსენდება
როგორიც იცით, აი ვიღაცა რო შეგვეკითხება იმ შემთხვევაში მხოლოდ ისეთი კარგი ცხოვრება გველოდება. ეს აუცილებლად იქნება, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი ასე იქნება. დიდი მადლობა და ორგანიზება საჭირო და რაც თავარია, არ უნდა შეგვეშალოს თავარი და მეორე ხარისხოვანი. მეორე ხარისხოვანი არ უნდა გადავაქციოთ მთავრად და მთავარი არ უნდა მივაჩუმათოთ. მათ შორის არც არჩევნებში. მე მგონი რაღაც სათქმელი გქონდათ დაგროვილი, კარგია ბატონმა შალვამ სათქმელი თქვა, ოპოზიციასაც შესთავაზა რომ დავსხდეთ და ვილაპარაკოთ იმ მთავარ საკითხებზე, რაც არის საარჩევნო კომისიები და წევრები და ასე შემდეგ. ბატონ შალვა, დიდი მადლობა, შევხვდებით რა თქმა უნდა კიდევ ერთმანეთს, გემშვიდობებით. გიყურებ დიდი იმედით, ვიცი რომ არ გატყდებით. არავითარ შემთხვევაში არ შეხვალთ. რა არავითარ შემთხვევაში არ გავტყდებით ნამდვილად ამ სიამოვნებას ვერ მივანიჭებთ ვერანაირად მოძალადეებს და გამარჯვებები ქვეყანას მათ სამხალისებლებს. მადლობა ბატონ შალვა. შალვა ნათელაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით ხატია დეკანოიძესთან და თამარ კორძაიასთან ერთად. დაგველოდეთ რეკლამა მალე.